Universitetz ertaderti gazeti eus. Gazeti 1927 წლიდან გამოდის. Gazet დღეს თბილისის უნივერსიტეტი ჰქვია. Ახალ რეალობაში gazeti დისტანციურ მუშაობაზე გადაერთო. Ჟურნალისტურ საქმიანობას თქვენთვის ეწევიან ნინო კაკულია, მაია ტორაძე, ნატო ობოლაძე, თამარ დადიანი, ანა ბოლქვაძე, შურთხია ბეროშვილი, მანანა ჯურხაძე. Mizani, universitetis saimijo kampania da sazogadoebis mravalmkhrivi informireba. Gaetsani TSO gazets distantsiurat webgwerdze. Newspaper certili TSO certili J. An Facebook gwerdze. TSO gazeti Tbilisis universiteti. Vaketot ertad ketili sakme. Moitsonet anu dagvilaiket Facebook gwerdi. Chven vtsdilovt mogatsdinot khma. Თქვენც იაქტიურეთ. Უერთგულეთ TSU გაზეთს. Ეს შენი უნივერსიტეტის გაზეთია. პატივი ეცი ტრადიციებს, არ ჩამორჩე დროს. გაზეთი თბილისის უნივერსიტეტი. Საკარანტინო პირობებში რამდენად რთულდება ფსიქიატრიული პრობლემები. Ქართულ საზოგადოებაში ჯერ კიდევ უხერხულ ტონად მიაჩნიათ და თავს იკავებენ საჭირო დროს მიმართონ ფსიქოლოგებს, ფსიქიატრებს რჩევისთვის, სამკურნალოდ და ასე შემდეგ. Დღეს, როცა ახალი კორონავირუსის გავრცელების პირობებში მართლაც ბევრს სჭირდება ალბათ ფსიქოლოგიური დახმარება და ფსიქიატრის რჩევები, ამის გათვალისწინებით სტუდიაში მოვიწვიეთ ფსიქიატრი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის პროფესორი ნინო ოკრიბელაშვილი, რომელიც აქტუალურ კითხვებზე გვპასუხობს. თქვენ ყოველთვის საუბრობდით სტიგმაზე, რომელიც ქართულ საზოგადოებაშია ფეხმოკიდებული. Როგორ ფიქრობთ, დაძლია საზოგადოებამ ეს სტიგმა, თუ კვლავ ძალაშია ეს პრობლემა? Ზოგადად სტიგმა ეს არის რაღაც ისეთი მორალური განსჯა ადამიანისა ისეთ საკითხების მიმართ, რაშიც ის დავნაშავე არ არის. Პრაქტიკულად, როცა სტიგმაზე ვსაუბრობ და განსაკუთრებულად მენტალური ჯანმრთელობის მქონე პირთა მიმართ, ეს სტიგმა გამოიხატება შიშითა და ასევე დაცინვით მათი ქმედებების მიმართ. ამიტომ ადამიანი აი ამ სირცხვილის დაღს გაექცევა იმით და გაურბის იმით, რომ ცდილობს თავისი ვიზიტები ექიმებთან, თავის შესახებ ინფორმაცია არ გაავრცელოს და აქედან გამომდინარე რაღაცნაირად თავით იზოლაციასაც კი აკეთებს თავისი პრობლემებიდან გამომდინარე გარე სამყაროდან. Ძალიან ბევრი იმუშავა ფსიქიატრთა საზოგადოებამ იმისთვის, რომ ეს სტიგმა დაგვეძლია. Ძალიან ბევრი იმუშავა საზოგადოებამაც ამ თვალსაზრისით. 2020 წლის საზოგადოება, ზოგადად ქართული საზოგადოება, ბევრად უფრო გახსნილია, ვიდრე ეს იყო თუნდაც 20 წლის წინ. Დღეს უფრო ბევრი ადამიანისაგან გაიგებთ თამამ განაცხადს იმის შესახებ, რომ ის იყო ფსიქოლოგთან, ფსიქიატრთან. ცოტა უჭირთ მაინც ფსიქიატრის ხსენება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ წინ წავედით და აი ეს დამღა, აი ეს სირცხვილის განცდა გარკვეულწილად უკვე დაძლეულია. Თუმცაღა, როდესაც საუბარია, ესე იგი, ახალი კორონავირუსით გამოწვეული COVID-19-ით დაავადების კონტექსტში სტიგმაზე, მე მინდა ვთქვა, რომ დიახ, რაღაც პრობლემები ცოტა სხვა კონტექსტში წამოვიდა სტიგმასთან მიმართებაში. დღეს უკვე საუბარია, რომ სტიგმა ეხება არა მენტალური პრობლემების მქონე ადამიანებს, არამედ ეხება უკვე იმ ადამიანებს, რომლებსაც COVID-19 დაემართა. იცით, ეს მარტო ქართული გამოცდილება არ არის. ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე მსგავსად უცხოეთის გამოცდილებისა, ცოტა არ იყოს
ესეთი შორიდან უვლის იმ ადამიანებს, ვინც კარანტინში იყვნენ, იმ ადამიანებს, ვისაც შესაძლოა დაავადება ჰქონდეთ და უფრო მეტსაც გეტყვით, გარკვეული დისტანცირება, სოციალური დისტანცირება ისედაც ძალიან კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში დაეჭვებით შეხედვა ხდება მეტ პერსონალის მიმართაც დამოკიდებულება. ეს რა თქმა უნდა გადასალახი პრობლემაა, ჩვენ არა ვართ მარტო ერთეული ამ სამყაროში, ყველა ქვეყანაში, ვისთანაც აღმოჩნდა COVID-19 შემთხვევები, როგორც კარანტინში მყოფები, ასევე პაციენტები, ასევე მედპერსონალი, ისევე როგორც ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე ადამიანები გარკვეულ ესეთ დისტანცირებას გრძნობენ, სხვა თუ შორის ოჯახის წევრებიდანაც კი. Თქვენ მუშაობდით სუიციდის საკითხზე. Იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ, ვირუსის პირობებში გამოკვეთილ ახალ ყოფით თუ სულიერ პრობლემებზე მსგავსი რეაგირების ფაქტები, რა ქმედება და სტრატეგიაა საჭირო? Ძალიან რთული კითხვაა, იმიტომ რომ სუიციდსა და ეპიდემიებს შორის კორელაციაზე უფიქრიათ ექსპერტებს და გარკვეულწილად მინდა გითხრათ, რომ აი ესეთი კონკრეტული კორელაციის პოვნა იმ კონტექსტში, რომ მანდამაინც ეპიდემიების დროს მატულობს სუიციდის რისკი, ასეთი რამ ჯერჯერობით არ არის. Თუმცა ექსპერტები და მათ შორის სხვათაშორის ქართველი ექსპერტებიც გამოთქვამენ აზრს იმის შესახებ, რომ პოსტეპიდემიის პერიოდში შეიძლება გარკვეულწილად აი ეკონომიკურ პრობლემებთან დაკავშირებული პრობლემების გადაჭრისას ადამიანს გაუჩნდეს რაღაც ესეთი აზრების მოზღვავება. ზოგადად ეპიდემიების დროს, როდესაც ხდება ადამიანების ხანგრძლივი იზოლირება, ჩვეული საქმიანობიდან და ჩვეული რიტმიდან ამოვარდნა, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, რომლებსაც უკვე მანამდე ჰქონდა ფსიქიკური ჯანმრთელობის გარკვეული პრობლემები და მათ შორის სუიციდური აზრები, შესაძლებელია ერთგვარად ეს ჯგუფი აღმოჩნდეს მოწყვლადი სუიციდური ქმედების მიმართ. თუმცა კიდევ ერთხელ გაუსვავ ხაზს, თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ ეპიდემიები ზოგადად აღრმავებს მარტოობის განცდას და შეიძლება დეპრესიული განცდები წამოიღოს ადამიანებში, შესაძლებელია მცირეოდენი მატება სუიციდური აქტივობის არსებობდეს. ეს არის უბრალოდ მოსაზრება, ამას სტატისტიკური მონაცემები არ აქვს. რითი ვუშველოთ? უპირველეს ყოვლისა, ყოველთვის ცნობილია, რომ სუიციდის უკან რამდენიმე მიზეზი დგას, ერთი მიზეზი არ არის. ამიტომ პირველი მიზეზი, თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ესაა მარტოობით გამოწვეული გაუცხოების განცდა, დაუშვათ იგივე გარე სამყაროსთან, საკუთარ თავთან და ასე შემდეგ, მე მგონი თვითონ მოსახლეობისა და თვითონ მოქალაქეების ვალი არის გარკვეულწილად იდენტიფიკაცია გაუკეთოთ ასეთი პრობლემების მქონე ადამიანებს. თუ პაციენტებს, რომლებსაც სუიციდური აქტივობა აღინიშნებოდათ მაგალითად და ისინი იყვნენ ამბულატორულ აღრიცხვაზე, ალბათ ფსიქიატრიული სერვისების მიმწოდებლებმა უნდა უკავშირისთვის გამოიწვიონ ესეთი ადამიანები და დაუკავშირდნენ, სატელეფონო კონტაქტი განახორციელონ, რომ მათ თავი მარტო არ იგრძნონ. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი დახმარება შეუძლია გაუწიოს იგივე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიური დახმარების ონლაინ პლატფორმას, რომელიც აბსოლუტურად უსასყიდლოდ ემსახურება ჩვენს მოქალაქეებს, რომლებსაც აქვთ კითხვები ფსიქიკურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. არის კიდევ ესეთი მომენტი, რომ ადამიანები, რომლებიც მძიმე ემოციურ განცდებში იმყოფებიან, თუნდაც დაუშვათ ეს არ იყოს COVID-19-ით გამოწვეული შფოთვა და შიში, ამ ადამიანებს ყოველთვის უნდა ჰქონდეთ გარკვეულწილად წარმოდგენა და რაღაც ტრენინგივით სჭირდებათ იმისთვის, რომ ნეგატიური ფიქრებიდან დადებითი ფიქრებისკენ გადაიხარონ. არ ვიცი, აი ესეთი სტრატეგიები ძალიან ბევრია და კიდევ ერთი, ძალიან ფრთხილად უნდა იყოს მასმედია სუიციდის ფაქტების გაშუქებაში და არ უნდა იყოს ეს მიმბაძველი, ანუ copycat სუიციდის რაღაც გარკვეული ხელშემწყობი მოვლენები. საყოველთაო საკარანტინო პირობებში რამდენად რთულდება ფსიქიატრიული პრობლემები?
Zogadat, rudesats, იწყება ასეთი ტიპის დიდი ეპიდემიები, ყველაზე მეტად მატულობს ფოთვითი დარღვევების რიცხვი. Ანუ ეს არის ისეთი დარღვევები, რომელიც ძალიან გავს ბუნებრივად არსებულ სიმპტომატიკას ადამიანში, მაგრამ ესა გადაჭარბებული. ესე იგი, მოცულობით არის ძალიან დიდი და არღვევს ადამიანის ნორმალურ აქტივობას. Სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, რომ ჩვეულებრივი გულის აჩქარება ყველა შეიძლება ჰქონია გარკვეულ სიტუაციებში და ზოგადად შფოთვა ადაპტაციური მომენტია. Თუ ჩვენ არ შფოთავთ, ჩვენ წინ ვერ მივდივართ განვითარების კონტექსტში. Tu magalitat kuchaze gadasulisas chven ara gvaqs shpotva chven ushishare vitartsa ukhortso ver viknebit da sheizleba pirlive mankanis borbleb khesh aghmochtet ese ukheshat rom vtkvat tu chven gatskhovelebulad vadevnebt tvalqurs igli mimdinare protsesebs chven vitvalistinebt magalitat specialistebis mier moçodebul rekomendatsiebs imis shesakheb tu rogor davitsvat sakutari tavi da garemo ragats garkveuli infektsiebidan amas jamrtelis shpotva ezodeba magram im adamianebs romlebsats epidemiebis daçqebamde khondat ukve romelime psikhikuri dargveva shpotviti ashlobebis tvalsazrisit am tvalsazrisit realurat upro gaumtsavdebat matvis chveuli mdgomareobebi romelits shesadzlebelia iqo medikamenturad martuli sheidzleba tsarsulshi khonda es gamotsdileba ubralot shpotvis akhali საფუძველი რომ ჩდება, ისინი უფრო ფართო მასშტაბით წარმოაჩენენ თავიანთ განცდებსა და ეს ემოციები და ეს განცდები და სხეულის პასუხი შფოთვაზე უფრო მწვავედ წარმოჩინდება. Ეხლა რაც შეეხება ყველაზე რთულ პრობლემას, რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, რომელსაც იცით ვაწყდებით ჩვენ ფსიქიატრები, ეს არის მძიმე ფსიქიატრიული პათოლოგიების მართვა სახლის პირობებში დისტანციურად, როცა პაციენტი ყოველთვიურად არ მოდის ჩვეულ ესე იგი ვიზიტაზე. Ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახს და იმ ხარდაჭერებს, რომელიც სოციალური დისტანცირებისა თუ იზოლაციის პირობებში ან კარანტინის პირობებში იმყოფება ამ ადამიანის გვერდით. Კერძოდ, ეს არის უარის თქმა მედიკამენტებზე და დამყოლობა და გარკვეულწილად მზაობა იმისთვის, რომ უცებ შეწყვიტოს ერთჩვენიერ დღეს მედიკამენტები. Არამც და არამც აბსოლუტურად აი ირგვლივ მყოფებს იმ ადამიანების ირგვლივ მყოფებს, ვისაც უკვე დიაგნოსტირებული აქვთ ფსიქიატრიული პათოლოგიები, მინდა ვურჩიო, რომ დაუკავშირდნენ მკურნალექიმს და თუ საჭიროა დოზირების ცვლილება, ალბათ მკურნალექიმს ექნება შესაძლებლობა, რომ დისტანციურად შეცვალოს მედიკამენტის დოზირება. Მეორე მომენტი არის კიდევ ის, რომ მნიშვნელოვნად ძლიერდება ობსესიურ კომპულსიური აშლილობები, ანუ ის მდგომარეობები, რომელსაც მედიცინაში სხვაგვარად აკვიატებულ მდგომარეობათა ნევროზი ჰქვია. Და აკვიატებულ მდგომარეობათა ნევროზის დროს კიდევ გამოხატულია სწორედ პირველ ადგილზე დგას, ესე იგი, ფიქრები დასნებოვნების და დაბინძურების შესახებ. Და წარმოიდგინეთ, გარედან მოდის სოციუმიდან ესეთი ინფორმაცია, რომ ძალიან ხშირად მიაქციოს პირად ჰიგიენას ყურადღება, ის ისედაც დიდ ყურადღებას აქცევდა თავის ჰიგიენას და ეს გადადის პრაქტიკულად უმართავ რიტუალებში. ამ შემთხვევაშიც აუცილებელია მიიღოს კონსულტაცია მკურნალი ექიმისაგან, შესაძლოა საჭირო იყოს დოზირების ცვლილება მედიკამენტების კონტექსტში. ამ პერიოდში ხშირად თავს იჩენს სხვადასხვა სახის შიშები. Რამდენად აუცილებელია მედიკამენტოზური მკურნალობა და როგორ უნდა დავძლიოთ შიშები? Დღეს ქართველი ფსიქიატრები ვმუშაობთ შიდა სარგებლობის გაიდლაინებზე იმ კონტექსტში, თუ რომელი დაავადებების დროს უპრიანი იქნება, რომელი მედიკამენტის გამოყენება იქნება უფრო მიზანშეწონილი, რა დოზირებით და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ჩვენ აღმოჩნდით ისევე როგორც ყველა სოფლიოში ცაიტნოტის მდგომარეობაში, ვინაიდან გადაწყვეტილები ძალიან სწრაფად უნდა იყოს მიღებული, ვინაიდან არ არსებობს იცით გაიდლაინები და რეკომენდაციები, რომელიც უკვე მიღებულია რომელიმე ძალიან წამყვანი სახელმწიფოს მედიკოსთა ესე იგი არმიებს
armiis mier. Sakme imashero, diahat chuen vitit uka fiziologia subtkhildebit adamianis fiziologias da chuen dres mushaobs soret am tipis dakhmarebis aghmochenaze. Rat shekheba shisheps, shishi am შემთხვევაში და შფოთვა ერთმანეთისაგან რა თქმა უნდა უნდა განვარჩიოთ. Შიში არის როცა ობიექტურად რაღაცის გეშინია და შფოთვა არის ის რაც უფრო მომავლისკენა მიმართული, მას სახე არ გააჩნია. Ორივე შემთხვევაში მკურნალობა პრაქტიკულად მიდის ერთი და იგივე სქემით. Მე არავითარ შემთხვევაში არ ურჩევ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მსმენელს, ჩვენს კოლეგებს, ჩვენს პაციენტებს რომ თვით მკურნალობას მიმართონ. Თუ რაიმე მიაწუხებთ პირველი და უმთავრესი შიშისთვისაც და შფოთვისთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანია გაერკვიონ ერთ რამეში სტრესი რომელიც დღეს ყველას გვეხება კატასტროფა არ არის რომ სტრესი რომელიც ყველას გვეხება ესა ნორმალური რეაქცია რომ ეს შიში ეს შფოთვა ეს დაფიქრება ხვალინდელ დღეზე დაფიქრება იმაზე თუ როგორ ვმართოთ ჩვენი ყოველდღიურობა ეს არის ნორმალური ადაპტაციური რეაქცია და თუ რაღაც შეკითხვები აქვს ალბათ უფრო მნიშვნელოვანია მიმართონ შესაბამის ონლაინ პლატფორმებს კითხვებით იმისთვის რომ ზოგიერთმა არ გარეკოს სახლის პირობებში და ახალი რეალობისგან გამოწვეული პრობლემების გამო როგორ უნდა მოვიქცეთ ძალიან ბევრი რჩევა მიმართულებით და ალბათ გავმეორდები კიდევ ერთხელ უპირველეს ყოვლისა ძალზე მნიშვნელოვანია ადამიანისთვის გარკვეული დისტანცირება მოახდინოს ნეგატიურ ინფორმაციასთან და გაერკვეს და მართოს ის ინფორმაციული ნაკადები, რომელიც მოდის მასმედიიდან. Ეს გულისხმობს რას, რომ დღის განმავლობაში აირჩიოს მისთვის ყველაზე სასურველი ორი წყარო ან სამი წყარო, მაგრამ დღის განმავლობაში არაუმეტეს ორი შეხებისა აი ამ ძიმე ინფორმაციასთან არ ქონდეს. Ანუ სოციალური დისტანცირება, როგორც გააკეთა მან ადამიანებისაგან, საყვარელი ადამიანებისაგან მათ შორის და რამაც საშინელი დისკომფორტი შეუქმნა პიროვნულად, ასევე უნდა გააკეთოს დისტანცირება ნეგატიური ინფორმაციისაგან. Ესეც გადაივლის. Ეპიდემიები რჩება, მთავრდება, ომებიც მრთავდება და საბოლოოდ ჩვენ ადამიანები უნდა დავრჩეთ ახალი გამოცდილებით ამ დედამიწაზე და გავაგრძელოთ ცხოვრება ახალი გამოცდილებით. Მე მინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი. Ყველაზე ნაკლებად შფოთავს ადამიანი, როდესაც დღის წესრიგი აქვს. Როდესაც მან იცის რის მერე დღის განმავლობაში რა უნდა გააკეთოს. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დღე იყოს როგორც სასკოლო გრაფიკი გქონდა სკოლაში გაწერილი, აი ამგვარად გქონდეს გაწერილი. Არ გამოგრჩეს რამდენიმე მნიშვნელოვანი მომენტი. ესა პირად ცხოვრებაზე ზრუნვა, რაც შეიძლება გამოიხატოს როგორც თვითმოვლის ჩვევების გაუმჯობესებით. Იცით, პირველ დღეს და მეორე დღეს შეიძლება თქვენ თავი არ დაიბანეთ და პირი არ დაიბანეთ და გეგონათ რომ შვიდათ ახართ და უშრა კარგია სამსახურში არ წავარ. Ეს მოსაწყენია, ერთფეროვნება მოსაწყენია, ამიტომ ძალზე მნიშვნელოვანია ყოველი დღე გარკვეულწილად იყოს ერთფეროვანიც, მაგრამ ამავე დროს დატოვეთ ამ გრაფიკში რაღაც საათები, რომლის დროსაც სხვადასხვა აქტივობებს დაუთმობთ დროს. Მაგალითად, არ დაგავიწყდეთ მეგობრებთან დარეკვა, არ დაგავიწყდეთ რაღაც აქტივობების ნახვა. Აი, სხვათა შორის დღეს ერთ-ერთ სუპერმარკეტში თურმე მოთხოვნა ჰქონია ახალგაზრდა მამაკაც პლასტელინის და უთქვავს, რომ მე მინდაო რომ გამოვძერწო რაღაცაო და რატომ არა გაქვთო უკითხავს. Იცით, აი, გავხსნათ რაღაც ტალანტები ჩვენ შიგნით და ვიპოვოთ რამე ის, რაც გვაინტერესებს. Ძალიან ბევრმა არხმა გახსნა ესე იგი უფასო წუდომა, მაგალითად ფილმებზე, წიგნებზე. Შეიძლება წიგნი არ გაინტერესებთ, მაგრამ მუსიკა გაინტერესებთ. Ძალიან დიდი საშუალებაა დღეს. Მე მიკვირს კიდეც, როგორ ცხოვრობდით 20 და 30 წლის წინ, როდესაც ინტერნეტ სამყარო არ არსებობდა, ასეთი მრავალფეროვნების შემოთავაზება შეუძლია დიახ ამ წყაროს, ამ ინტერნეტ საშუალებებს და ალბათ აი ამაზე ძალიან დიდი აქცენტი უნდა გავაკეთოთ. როგორ გესახებათ ამ პერიოდში თსეუს სამეცნიერო მიმართულებით საქმიანობა? Ხომ არ გაიზარდა აქტივობა?
ძალიან მიხარია, რომ ჩვენი მეცნიერები ახალგაზრდებით, ძველგაზრდებით, ძალიან მხცოვანებით და ამავე დროს ძალიან აქტიურები აღმოჩნდნენ, აქტიურად აღმოჩნდნენ ჩართულები კვლევებში და იცით რა არის, არსებობს ესეთი ჟამი ქვათასროლის და რა თქმა უნდა ქვათაშეგროვების და ქვათასროლის. Დღეს არის ის პერიოდი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია აი ამ სოციალური დისტანცირებისა და იზოლაციის პერიოდში და საკარანტინო პირობებში უფრო მეტი დრო დაუთმოთ მოთ თვითგანვითარებას. Ძალიან ბევრმა საინტერესო ბიბლიოთეკამ, რომელთანაც წვდომა თავის დროზე არ გვქონდა, გახსნა თავისი კარიბჭე და დღეს შეგვიძლია უზარმაზარი ლიტერატურული მასალის მოძიება ჩვენი მომავალი კვლევებისთვის. Ამავე დროს ძალიან კარგი შეიძლება ექსპერიმენტი ცოცხლად ვერ ატარო, მაგრამ მოამზადო, დაგეგმო ეს პროცესი. Სწორედ ამას აკეთებენ ჩვენი მეცნიერები. Რამდენიმე საინტერესო წინადადება სწორედ მეცნიერებიდან არის შემოსული და ჩვენ ამ მიმართულებით ვმუშაობთ სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე და გარკვეული გეგმები გაგვაჩნია. თქვენ რა საქმიანობთ ამ პერიოდში? სახლში დარჩენამ რა ახალი დადებითი და უარყოფითი ემოციები წარმოშვა? როგორია ახალი რუტინა? Რამდენადაც ძალიან ბევრ რჩევას ვიძლევი სხვების მიმართ, არ ჩათვალოთ, რომ მე საკუთარ თავსაც არ ვაყენებ გარკვეული რუტინის წინაშე. Მინდა გითხრათ, რომ ჩემი კვირა კლავისია დატვირთული, როგორც იყო ადრე. Უბრალოდ, რა თქმა უნდა, დისკომფორტია გარეთ, რომ ვერ გავდივარ, მაგრამ ამავე დროს დადებითად უყურებ ერთი თვალსაზრისით. Იმისთვის, რომ სულ რაღაც 300-400 მეტრიანი დაშორებით ცხოვრობ დაუშვათ უნივერსიტეტიდან და რაღაც შეხვედრები, როდესაც ქალაქის სხვადასხვა წერტილში იგეგმებოდა, მე ხანდახან საათები მიტარებია ამ საცობებში, მუდმივ საცობებში. მინდა გითხრათ, რომ აი ამ საცობების დროის ათვისება ხდება უფრო მეტად სახლის პირობებში, ვიდრე დაუშვათ იმ ყოველდღიური რუტინის, რაც მე გამაჩნდა. Და ერთ-ერთი დადებითი მომენტი არის, ეს არის დისტანციური სწავლება, სინქრონულიც და ასინქრონულიც. Მინდა გითხრათ, რომ კიდევ ერთხელ გავიარე მთელი ის პროგრამა, რომელსაც ოთხი სხვადასხვა მიმართულებით ვკითხულობ ლექციებს. Თითქმის ყოველდღიური ურთიერთობა მაქვს სტუდენტებთან. Მათ მაგისცემასაც ვუყურებ, გარდა იმისა, რომ დაუშვათ ესე მათთან კომუნიკაციაში ვარ, როგორც ვთქვი, ასინქრონულად, ასევე სინქრონულად. Გარდა ამისა, მე ვიყიდე რამდენიმე წიგნი, მაგრამ სამწუხაროდ იმ წიგნამდე ვერ მივედი, იმიტომ რომ იმდენად ბევრი სამეცნიერო ლიტერატურა ამოვიდა და იმდენად ბევრს მუშაობ საინტერესო მიმართულებებით და სხვათა შორის კიდევ თარგმნით გარკვეულწილად რაღაც მასალებს, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით, თუნდაც იგივე COVID-19-თან მიმართებაში და ვცდილობთ, რომ ამის შესახებ ჩვენს კოლეგებსაც გაუზიაროთ, პირადად მე ესე ვიქცევი, ვცდილობ, რომ ეს გაუზიაროთ ჩემს კოლეგებს. Ოჯახურ საქმიანობას რაც შეეხება, მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად კი, აი რთულია დღეს საუბარია იმაზე, რომ ოჯახში იმატა რისკმა ძალადობის და მე მინდა გითხრათ, ერთ-ერთი ყველაზე ნეგატიური რაც ხდება დღეს ოჯახებში, იქ სადაც არაჰარმონიული იყო ცხოვრება, სწორედ იმატა გამღიზიანებლობამ, იმატა ფეთქებადობამ, კონფლიქტურობამ. სხვათა შორის ძალიან დიდი პრობლემაა კარანტინის, მე გამომჩე ეს აღმენიშნა, ესა ალკოჰოლისა და ნიკოტინის მოხმარების ჩვევის გაძლიერება. Და გარკვეულწილად აი ესეც ხელს უწყობს აი იმ გამღიზიანებლობის მომატებას. აი როგორ გიხართ, მე ჩემს თავში ბევრი რამ ახალი ვნახეთ, ხო ჯერ ვერ გეტყვით, მაგრამ ოჯახის წევრებთან ურთიერთობა უფრო ჰარმონიულია, შეიძლება ყოველდღე ვერ ვხედავ ისევ როგორც ადრე, მაგრამ სატელეფონო კომუნიკაცია უფრო ხშირია, უფრო ხშირად ვესაუბრები ჩემს მეგობრებს, უფრო ხშირად ამაქვს კონტაქტი ჩემს კოლეგებთან. არ ვიცი, აი რაღაც გეგმებს ვხედავთ, ვსახავთ პოსტ ეპიდემიის პერიოდსაც, ჩვენ არ ჩერდებით დღევანდელი დღით და ვფიქრობთ მომავალზეც. Მთავარი რაც მაჩვენა ამ ეპიდემიამ ის, რომ ჩვენ უნდა დაუკვირდეთ, ჩვენ უნდა ცოტა რიტმი დავაგდოთ და უფრო სწორად ვიცხოვროთ. Მაგალითად, ის
როგორ თქვა ძნელია ის ფუფუნება რასაც ქვია ვარჯიში რასაც ვერ ვახერხებდი ეს დავიწყე და სახლში მაგალითად ძალიან მცირე ხნით 15-20 წუთი მაგრამ მაინც ვახერხებ დღის განმავლობაში ვივარჯიშო სულ მეგონა რომ ამის დრო არ მქონდა თორმე ეს დრო მქონია მე მგონია რომ ჩვენს მსმენელს უნდა უთხრათ რომ ის დღე რომელიც ჩვენ სახლში გავატარეთ არ უნდა იყოს ჩვენთვის ტკივილის მომტანი ის დღე უნდა იყოს სიხარულის მომტანი ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ ამით დავეხმარეთ თითოეულ ჩვენს მეგობარს თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს თითოეულ ჩვენ ხანდაზმულ კოლეგასა თუ თანამოქალაქეს იმაში რომ არ შეუწყვეთ ხელი ვირუსის გავრცელებას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სახში დარჩენა ეს აკვიატება არა სახში დარჩენა ეს აუცილებლობა ჩვენი დღეს სახში გატარებული 1 საათი 2 კვირის მერე დაახლოებით 3-4 ადამიანის კეთილდღეობაზე შეიძლება აისახოს ასე რომ დარჩეთ სახში ვიმუშაოთ საკუთარ თვითგანვითარებაზე ვიმუშაოთ საზოგადოების გაკეთილშობილებაზე და მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი ჩვენი ხვალინდელი დღე, რომ უფრო კეთილი, უფრო წარმატებული და უფრო უკეთესი იყოს. Მადლობა. უნივერსიტეტს ერთადერთი გაზეთი აქვს. გაზეთი 1927 წლიდან გამოდის. Gazetă dres Tbilisi Universiteti ხქვია. Ახალ რეალობაში გაზეთი დისტანციურ მუშაობაზე გადაერთო. Ჟურნალისტურ საქმიანობას თქვენთვის ეწევიან Нино Какулия, Майя Торадзе, Нато Оболадзе, Тамар Дадიანი, Ана Болквадзе, Шурთხია Бероშვილი, Манана Ჯურხაძე. Მიზანი უნივერსიტეტის საიმიჯო კამპანია და საზოგადოების მრავალმხრივი ინფორმირებაა. Gaetsani TSO gazets distantsiurat web gwerdze newspaper.tso.j an facebook gwerdze TSO gazeti Tbilisis universiteti vaketot ertad ketili sakme moitsonet anu dagvilaiket facebook gwerdi chven vtsdilovt mogatsdinot khma tkven ziaktivuret uertgule TSO gazets es sheni universitetis gazeti Ativieci tradițieps ar ceamurce dros. Gazeti Tbilisi Universitet.